ხშირი. ჩემთვის არა, მე მაინტერესებს მისი აზრი და ჩვენს მაყურებელსაც. ბატონო მიშა, მოგესალმებით. მოგესალმებით. რას ფიქრობთ? როგორ აფასებთ ალბათ? რა შედეგებს ელოდით? აი გულწრფელად, აი ყველამ ჩამომწერეს ჩვენი შედეგები, აი ეს იქნება. ჩემი დაემთხვა მაგალითად. ხო, ჩემი არ დაემთხვა საბედნიეროდ. რა თქვა რა შედეგებს ელოდით? მინდა გითხრათ, რომ გუშინ მეკითხარით, რომ იქნებოდა დიდი ტალღა. რომ საქართველოს მოსახლეობა გარწყავდა არ იყურს ივანიშვილს, მაგრამ მეც არ მოველოდი ის რაც ახლა იმას რაც ახლა მოხდა. ეს არის წარმოუდგენელი მნიშვნელობის ისტორიული გამარჯვება. ერთხელ რომ გადაფეცით ჩვენ ხელისუფლება 2012 წელს საქართველოს არ ჩამოყალიბდა დემოკრატიად, იმიტომ რომ ესენი აღარ აპირებენ გადაცემას ხელისუფლებას. საქართველოს დაადასტურა ბატონ პატრონი ქართველი საქართველოს. არის არა სააკაშვილი, არა ივანიშვილი ვიღაც ოლიგარქი, არა უცხოეთი, არა ნებისმიერი პოლიტიკური პარტია, საქართველოს სულფასოვანი ბატონ პატრონი არის, მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი. დღეს ქართულმა ხალხმა, რომელსაც აშინებდნენ, დაატარებდნენ სიებით, აი მუქრებოდნენ სამსახურიდან გაგდებას, მუქრებოდნენ ხი მოისყიდეს 20-20 დოლარად ივაფად მოინდომა ჭორველმა გამოსვლა, ქართულმა ხალხმა გამოსვლა. ეხა შედეგები შემოდის. მე ვარ გაოგრებული, მე მარ ძალიან აღელვებული. ბათუმში ყველაუბარი მოიგეთ. რამდენჯერ თქვენ რომ როგორ შეიძლება სააკაშვილს წაიგო ბათუმი? დიდი მადლობა ბათუმელებო, ქეც ვიხრით თქვენ წინაშე. ყველა უბანი მოვიქეთ ბათუმში, ჩემ საყვარელ ბათუმში. ხო, პრაქტიკულად ყველაფერს ვიგებთ ქუთაისში. ორი ერთზე პროპორციით, სამი ერთზე პროპორციით ყველაფერი მოვიგებთ. არსებობს რეალური შანსი, რომ პირველი ტური გახდეს გრიგოლ ვაშაძე პრეზიდენტი. რეალურად, ნუ და მე მინდა გითხრათ, მე მინდა აგიხსნათ რა ხდება ამ ედისონის პოლებზე, იმიტომ რომ როდესაც გამომკითხავებს, არ ეუბნება ხალხის სიმართლეს, ხო დააშინეს ხალხი, ხო რომ გამოდის და ეკითხებიან, ვის მიეცი ხმა, ხშირად ეუბნება სალობეს, მაგრამ მოცემული აქვს ჩვენთვის ეს ერთი. მეორე, ამათ რატო გამოაცხადეს 58%? ხა თან თქვენს რომ 5-6%-ით იქით. ამათ 2012-ში როცა როგორც კი იყო exit poll-ი, მე პარტიოსნად, მე ხო ივანიშვილი არავა, თქვი რომ exit poll-ით ვაკეთებ და წავაკეთე. ედისონ რისერჩის exit poll-ს დაეყრდნენ ხოთაშორის. 5 წუთი თქვი. 5 წუთი თქვი და რამდენი ხალხი მეჭდა კაბინეტში, არ თქვა კომისიები ჩამოგვეშლება, თქვი. ეხლა რა ქნა ივანიშვილმა? ივანიშვილმა შეკრიფა სუსელები, თქვა დავიჭერთ, ეხლა რომ გამოცხადეთ შედეგები, იმათ უთხეს თავიდან ვერ დავიჭერთ, მაშინ გამოცხადეთ 57%-ო, მე თქვა არა, კომისიები ჩამოგვეშლებაო, მაინც ვაცხადეთ 58%-ო და კომისიებს გაუგზავნეს სიგნალი, რომ არ ჩამოიშალოთ, მიიღებთ ინსტრუქციებს, რა უნდა ქნას. ბატონო მიშა, დავიჭერეთ, მათი კომისიები რუსთავიარს უყურებენ და არა იმ არა, ნიკა, არა ხო რუსთავიარს უყურებენ. ეგარდა თელავში სადაც მოიგეთ, კახეთში სადაც მოიგეთ, ყველა უბანი, კახეთში ყახელები მაყოჩახ რა. ყველა უბანი კომისია ისა აქტივისტებმა ქართული ოცნების დატოვეს უბნები და წასულებიანია ყველა უკვე. ხო და მაგას გეუბნები ჩვენს exit poll-ს უყურებენ თქო და არა ფსიქოპატი. მე მინდა თქვა რომ მე მინდა თქვა რომ ეს არის წარმოუდგენელი ტალღა. საქართველოს როგორც ყოველთვის ისახელა თავი ჩვენმა ერმა გასცა პასუხი ყველაფერს. მე მინდა უთხრა ქართული ოცნების წერებს. ერთი ბევრი მათგანი წინა საარჩევნოთაც გადმოვიდა ჩვენთან. იმიტომ რომ ბევრი კარგი მურმან დუმბაძე როგორ შეიძლება არ ყოფილიყო იქ სადაც საქართველოს იდგას, ხო? მურმანი დილინა ტიროდა, დილინა რომ გავიდა, თქო მოკებულიაო, დავთავრდა და ეხა ბოლოს რომ დაატირებობა დაბერეკა, რომ შეიძლება არის ბიჭა რა მოხდა. ესეთი რაღაცა მეც ვერ წარმომედგინა, თუმცა იცი ხოდა რომ მოიგებთო. ძალიან ეხა მაგალითად იქ ყარე თელავს ჩავერთ ქართული ოცნების ყოფილი штаბის უფროს ადრე 2012-ში რო იყო ნუგზარს. ტიროდა. ესე იგი ძალიან ბევრი ხალხი გადმოვიდა აქ რეკაპტულაცია. ზალკო უდუმაშვილიც ნახეთ რო ტიროდა. თეთრმეტი სუბი მეც ცოტა ემოციურად ვარ. გაციებული უფრო ცოტა დღეს დაჩნდა და წავედი საშინა წვიმაში დავანთესან თელ ეკლესიაში და გავცივი საშინაც ხარ. ესეთ რამასაც აკეთებთ, ეგ უკვე აღარ ვიცოდით. თქვენი ცხოვრების დეტალები ბატონიშა. ბოდიში, მაგრამ ღმერთმა განმოხედა, მე მგონი სიტუაცია არის შემდეგ. ამათ გამოცხეს 52%, მაგრამ თვითონაც იციან რომ სრული სისულელეა. რა 52%? აი, ეგ არავინ არ დაიჯერა, ხო? მე მითხრა უთხრად ქართული ოცნების კომისიის წევრებს. მე ბრებო. არავინ გარანტიას გაძლევთ, როგორც ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ქართული პოლიტიკისა, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ არავინ სამსახურიდან არ გააგდო. არავინ არ დაჩაგროს, არავის ერთითმა არ ჩამოვარდეს, არავის ცუდად სიტყვა არავინ არ უთხრა. რა თქმა უნდა, თუ გაყალბებაში არ მიიღებთ რამე მონაწილეობას. მე მინდა უთხრა ქართულ პოლიციას, მე ვარ ერთ-ერთი შემქმნელი ჩემ მეგობრებთან ერთად ქართული პოლიციის. მეგობრებო, თქვენ ხო იცით, რომ ივანიშვილს ეზიზღებით და გამცირებდათ. ჩვენ გექნებათ ღირსეული სამსახურები და მართლა გექნებათ პრესტიჟის საზოგადოებაში. არ მიიღოთ მონაწილეობა.
ბათას გულბედეროში. მინდა უთხრა როგორც ყოფილმა სამართავარ სადალმა საქართველოს შეარაგებულ ძალებს. მე ხოდა დიდი პატივით მეტად დამწო საქართველო. თქვენ ყველა მიეცეთქმა სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ. მე ზუსტად ვიცი ეს და არავითარ შემთხვევაში არ გამოაყენებიო თავი რაიმე სახის მანიპულაციებისთვის. მე მინდა უთხრა ყველას, მეგობრებო, ჩვენ ვართ ქართველები. გარდა ამ ერთი კაცისა ივანიშვილისა, რომელიც ამ გაუგებარია წარმონაქმნისა სალომე ზურაბიშვილის, რომელიც ზაუტიფარი დედაკაცია გამოვიდა და მე გამიხარდა 52 რა უტიფარი დედაკაცია უსიდისო ეს არის ევროპელი ეს ისეთი ევროპელია როგორც მე ვარ ძულუსი ევროპელი კი არა ჩოულებრივი აი ყველაზე უარესი კალების უცხო ბატონიშა მოდი თუ უკეთეს და მინდა განსაკუთრებული მადლობა უხარ დათო ბაქრაძეს აი ეს მომდენს დოქტორ ევროპული საქართველოს ყველა ლიდერებს ყველა ლიდერს ევროპული საქართველოს წევრებს იმიტომ კომისიებს ძალიან მაგრავი მუშავეთ მან დღეს ბოლომდე დაიწეს თავი სიტყვა მე ადრე არ მითხვია მაგრამ ვაშინგტონში ქონდა შეხვედრა მაკეინის გასვლებაში როიყავი დათო ბაქრაძეს და მან თქვა იქ რომ როგორც კი თქვენ გახვალთ მეორე ტურში მე იმ წამსვე დაგიჭერთ ხარს ვინც რა არ უნდა გითხრას ეგ ელაპარაკოს და ამიტომ თუ დახეთ რომ პრაქტიკულად მე ერთი სიტყვა არ დამიწერთ მის გასაკრიტიკებლად იმიტომ რომ ფრიად ვენტობოდი დიდი ხანია თანამებრძოლები ვართ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა გავერთიანოთ ყველა ჩვენი ძალები ისევე როგორც უამრავი ახალი ხალხი მოვიდა სულეთ ახალი ხალხი შანსი მე ბატონ გრიგოლ ვაშაძეს ვკითხე კოალიციის შანსი არსებობს იმიტომ რომ ეს რო საპარლამენტო არჩევნები ყოფილიყო თქვენი ორი პარტია იღებდა პირდაპირ უმრავლესობას ანუ 50%-ზე მეტი აიღეთ ორივე ჯამში არის შანსი რომ ვიხილოთ თქვენი კოალიცია ახალ ხალხს ქართულ პოლიტიკაში იმდენი საინტერესო ადამიანი გამოჩნდა ამ საარჩევნო კამპანიის დროს იმდენი საინტერესო ახალი ლიდერი ახალგაზრდები ადგილებზე მინდა ქედი მოვიხა ჩვენ აქტივისტებს ჩვენ კომისიის წევრებს ვინც ახლა არის მინდა უთხრა დიდი მადლობა მეგობრებო ახლა მოიმარაგეთ ყავა Red Bull-ი არ ვიცი ჩაი აგერ მე ჩაი სულ გაუჩება თეთრი გავსკნე ნერვიულობით შორი და ყურება როგორი ამის ყველა ოქმი დავიცვათ პივიტი პარალელურად დათვა მიდის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ძალიან მაგარია ლოვანია სხვათა შორის უმნიშვნელოვანესი. პარალელური დათვლების შედეგები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაინც კითხვაზე ჩემ მაგრამ აღწერება არ გადა. ეხა უცხოეთია შემოგყვება, უცხოეთი ჩვენ მომხრებს არ მიაცევეს ხმა, მაგრამ ეს ყველაფერი ჩაივლის. მე მინდა უთხრა რიგით ლეიბორისტებს, იქ შალვა რაღაცა თქვა ვნახე, კარგი რა შალვა. რამდენჯერ უნდა დაუშვა ეს რეგიონ შეცდომ მეგობარო. ყოველთვის ჰქონდა შანსი, შენ ქვეყანაც დაუდგე გვერდზე და კიდევ სიმპათიით ვარ მის მემად განწყობილი ადამიანურად, მაგრამ ეს თურლივიგი ლეიბორისტებს რა თქმა უნდა აქეთ გამოვიდნენ თუ მეორე ტური დაგჭირდა რა თქმა უნდა აქეთ გამოვიდნენ ჩვენ გვჭირდება ფართო კოალიცია არ გამთავრდა კოალიცია საქართველოს საკუთრება ეს საქართველოს ქართულ ხალხს ვერავე ევროპულ საქართველოზე კითხეთ კონკრეტულად მზად ხართ კოალიციისთვის ამ პარტიასთან მე მინდა თქვა რომ რა თქმა უნდა შეგდეს ფართო გაერთიანება ესენი არის ჩემი თანამებრძოლები ჩვენ შეიძლება ვაკრიტიკებთ ერთმანეთს მაგრამ მათთან ძალიან ბევრი საერთო მაკავშირებს ეს და მართლა ძალიან ღირსეული ხალხი ცუდია რომ თავის ძოზე მოხდეს გაყופה, მაგრამ თავის ძროზე გახსოვთ 2003 წლის წინ მოხდა ჟვანიასთანაც გაყופה და მე რე შემდეგ ისე მოხდა გაიქცა. ეს ეგ ჯერ დაიხოცენ მე რე იქორწინეს როგორც ერთ-ერთი ბავშვობის დროინდელი ცნობილი სპექტაკლის სათავე. ხანას ჩვენ ყვაკ ერთი სამშობლო საქართველო ჩენი სათაყვანებელი ჩვენ ყველანი ვართ ქართველები. ჩვენ ყველა საქართველოს დაუჭირდა თემსოფლიოს რომ არ არის რაღაც ჩამორჩენილი შუაზიური ქვეყანა. ამ პახანმა ამ ჯაყო მოინდომა საქართველოს ხალხის დამცირება, ტალახში ჩრევა, დაალომბა და გააღატაკა. დღეს რო უყურებდი რა ხალხს დაყავდა თუ უკბილოები მართლა რაღაცა გული მე გიკუტებოდა ხო და ის რა ქვია ამ ხალხის გაჭირობა ის და მაინც აღმოჩნდა დააკვირდით რამდენად ბევრად მეტი ხალხი მოვიდა ვიდრე შაშა და ადგილობრივ არჩენებზე რატო იმიტომ რომ არის შეიქმნა ტალღა საქართველოში არის დიდი რასაც გუშინ ვიძახოთ ხო ყველაფერი ახთა როგორ თქვი კარგი ბატონიშო ძალიან დიდი მადლობა ამაკი ღირსების მატარებელი დღეს არის საქართველოს ღირსების აღდგენის დღე ხო თქვი 28 ოქტომბერს მაგარი იქნება საქართველო მაგიდგინა ღირსება საქართველო მაგიდგინა თავისუფლება და საქართველო იქნება ყველაზე მაგარი ქვეყანა ისე მსოფლიოში მე ამაში ვარ დარწმუნებული არაფერს არ ვაზიადებ მე არაფერი არ მინდა არც ერთი თანამდებო მე თქვენთან ერთად ვიქნები რიგითი თანამებრძოლები და დიდი მადლობა რუსთავი ორს ბოლოს მინდა თქვა რუსთავი ორმა გააშიშვა საბოლოოდ ეს ჯორვილელი უბედურება. მე მინდა თქვა, ყველა მინუს 1, ყველა მინუს 1 დღეს. ეს კამკაცმა უნდა დაანებოს თავი საქართველოს. დიავაშაძე არის საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი, ჩემთვის არის დიდი პატივი. რომ იმ სასახლეში რომელიც ჩემი ინიციატივით აშენდა შევა გიავაშაძე რათა ემსახუროს ქართულ ხალხს შემდეგ შევა პარლამენტში ქუთაისში პარლამენტი რომელიც შემოემსახურება ქართულ ხალხს და ქართველი ხალხი ამიერიდან არის პატონ პატრონი საქართველოს არა ჩინოვნიკი არა ფარცხალაძე არა ჩხარტიშვილი არა სააკაშვილი არა ვიც გინდა ქართველი ხალხის არის აწი საქართველოს ამარჩენების შემდეგ ყველა გარკვე ვინ არის პატონ პატრონი საქართველოს საქართველოს დიდი ერი ძალიან დიდი მადლობა ბოდიში ბოლოს მინდა თქვა ბოდიში ბოლო მინდა თქვა
ეს არის პირველი არჩევნები დამოუკიდებელი საქართველოს შემდეგ, როდესაც მთლიანად მოიგეთ აზერბაიჯანული უბნები და ბევრი სომხური უბნები. მე ამით განსაკუთრებით ვამაყობ. პირველად ოპოზიცია მოიგო ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ უბნებს. რატო იცით? ამ ხალხმა იგზნო ეს თავისუფლებაზე მედავთესე ესა. ამ ხალხმა იგზნო, რომ ისინი სულფასოვანი ბატონ პატრონებია საქართველოს. ეს არის ხელა ისტორიული გარღვევა. ეს ხალხი, ამ ხალხმა მოიგო ეს არჩევნები, ეს ხალხი იბრძოდა ჩვენთან ერთად საქართველოსთვის, სიზღვრით საქართველოსთვის და ის ჩვენთან ერთად დააშენეს საქართველოს. ჩოხსაფულ ყველა აზერბაიჯანელს. მადლობა, წარმატებებს გიშურებთ. ჩართოთ ახლა მამუკამ დინარაძის ბრიფინგი პირდაპირ ეთერში თუ შეიძლება. უბრის მონაცემები გვაქვს, სადაც დამაჯერებლად ლიდერობს ჩვენი მხარდაჭერილი კანდიდატი